ელთოს გენერალური მდივნის ლამბერტო ძანიერისა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის რულ ბაშაძის შეხვედრა საგარეო უწყებაში. მხარებმა შეხვედრაზე რეგიონში არსებული ვითარება, საქართველოს წინაშე არსებული საფრთხეები და შემოდგომაზე დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების თემები განიხილეს. როგორც ბაშაძემ განაცხადა, საქართველო რუსეთის ვეტოს მიუხედავად ელთოს მისიის დასაბრუნებლად მუშაობას გააგრძელებს. ელთოს გენერალური მდივნის განცხადებით კი ელთო აქტიურად იქნება ჩართული ყველა იმ სამშვიდობო პროცესში, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან არის დაკავშირებული. ელთოს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს მხარეებს დაიცვას საერთაშორისო სამართლის პრინციპები და შეასრულოს შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ორგანიზაცია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაშვებას დაჟინებით მოითხოვს. რაც შეეხება საარჩევნო პროცესს, დილით ჰქონდა შეხვედრა ოპოზიციასთან. ოპოზიციის წარმომადგენლებმა გააჟღერეს საჩივარი იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის თანაბარი პირობები შექმნილი მართლმსაჯულების თვალსაზრისით. ამ თემის განხილვას ნამდვილად ვაპირებ. ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე და გამოწვევებზე, რაც არის ჩვენ რეგიონში და იმაზე, როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ამ საფრთხეებს და გამოწვევებს ელთოს და მისი წევრი ქვეყნებიც და განვიხილეთ ნდობის აღდგენის პროცესი, რაც შეეხება ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს. ჩვენთვის უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ელთოდან, ოდირიდან ჩვენ მივიღეთ უკვე დამკვირვებლები, რომელიც წინა საარჩევნო პროცესებს აკვირდებიან.